Fatomis Meriam, Zime Psychicuriash, Lobis, Kone Pirabis, Pinazemum Sahura, Bismizit, Ahali Programmes, Dapina Sebas Gegmas, Programme Specialist, Bispinazemum Sahura, Biscarda, Medicament, Bismito de Bassetualist, Inems, the Urmuds that beneficiaries, they never got really. Programme Savitualist, Patient, Abisada, Matio Jarz, Arabiscan, Lebas, Zuna, Sami Martulabit, Psychologu, Harda, Jerusada, Matgari Machine, Gracias, Ahali Programmes, Pugeti, Urmuds that Framet, Yet Assassularia. Ძირითადად პროგრამაში ჩართული არიან მძიმე ფსიქიური აშლილობის მქონე ბენეფიციარები, რაც უზრუნველყოფს ამ ბენეფიციარებისათვის პაციენტებისათვის ხარისხიანი და მაღალკვალიფიციური მომსახურების უზრუნველყოფას ბინაზე. Მობილური გუნდიში უნდა შედიოდნენ, როგორც ცნობილი არის, აუცილებელია უფრო სწორად შედიოდეს ფსიქოლოგი, ფსიქიატრი, ექთანი და სოცმუშაკი. Არსებობს საქართველოს მთავრობის დადგენილება 2018 წლის 28 დეკემბრის, სადაც ჩამონათვალი არის იმ დაწესებულებებისა ნუსხა, რომლებსაც აქვთ უფლება განახორციელონ მსგავსი სერვისი. დღესდღეობით აჭარაში ყავს გვაქ ესეთი მომწოდებელი, ესეთი ორგანიზაცია, ეს არის ფსიქონევროლოგიური საავადმყოფო, რომელსაც აქვთ სათანადო აღჭურვილობა, ყავთ ამ სპეციალობის ექიმები, სპეციალისტები უფრო სწორად და ისინი შეძლებენ ასეთი სერვისის მოწოდებას.